სუდი ხელვადობის გამო დაღუპული ალპინისტების გადასვენება ამ დრომდე ვერ ხერხდება უშბაზე სპეციალური საბაგირო გზის მოწყობა მიმდინარეობს სპეციალისტებმა ვერტმფრენის დასაჯდომ ადგილამდე გზა უნდა მიიყვანონ რათა შემდგომ ცხედრების გადასვენება მოხდეს უკრაინელი ალპინისტების ცხედრები გუშინ დღის მეორე ნახევარში ერთ-ერთ ხევში აღმოაჩინეს სამძებრო სამუშაოებში მაშველები უკრაინელი და ქართველი ალპინისტები მესაზღვრებთან ერთად მუშაობენ საშა ტარაკინსა და დიმა ვოლოშის ორი დღის განმავლობაში ეძებდნენ На спуске все случилось. Мы спускались. Ყველაფერი დაშვებისას მოხდა. Პირველად ბაგირი გაწდა. Მე დეტალები არ მახსოვს, რადგან მეორე ბაგირზე ვეკიდე. ისიც არ მინახავს, საიდან ჩავარდნენ. ნაკვალევს 3-4 საათის შემდეგ მივაგერით. დაახლოებით 10 საათზე მოხდა ყველაფერი. ჩვენ ბოლომდე დავეშვით და ორივე ცხედარი ვნახეთ. სიცოცხლის ნიშანწყალი არც ერთს აღარ ეთყობოდა ახლა. ადგილზე ჩვენებიც არიან და თქვენებიც. არ ამგონია დღეს ღამით ჩამოსვენება მოხერხდეს. ისკალი. Следы падения. Эха убрали чамосвенების დაიწყებენ რამდენიმე წუთში ალბათ. Შეიძლება გაჭიანურდეს ამინთან დაკავშირებით. Თუ მოიღრუბლა, ნისლი თუ ჩამოწვა, ვეფერაფეს ვეღარ შევძლებთ. გაჭერება იქნება საჭირო. ჯერჯერობით ჩვენს კავშირი არ გვაქვს, ეხა არ გამოსვლან კავშირზე ჩვენი ბიჭები. Вот здесь так, кому-то დაწვრილებით გვეცოდნება ყველანაირი ინფორმაცია.